ერთ სიმღერას გიმღერებ, გინდა? ელე. კაბარეტ შოუ პოლიტიკური ბალეტი საეთერო ფორმატის ახალი ერა სარეკლამო რგოლებში ნაღეჭი კანფეტი აბსურდის თეატრი ეთნო-პოპ ოპერა. თვალებში ნაცარი ღვინოში შაქარი უნიჭო უმეცრების მუქი ლოდები ბიჭების კნავილი ქალების როხროხი ტყუილი ოხრა და ფუჭი გრძნობები. სიზმრებში ტირილი, ტირილში სიზმრები, მინდვრებში პეპლები, პეპლებში მინდვრები. ოდელა დელია, დელიო, დელია, რამდენი წელია. სიმღერის ქვეყანაში მუზა გაილია, კულტურამ შიმშილით სული დალია. შოუ ბიზნესმა ყელი მოიღერა, გულმა თუ არ იმღერა. რად გინდა სიმღერა, სანამ ჯერ არ არის გვიანი, თავს არ მივაყენოთ ზიანი. დავუდგეთ გვერდში ერთმანეთს და დილა გავითენოთ მზიანი. ამდენი წუწუნი, ამდენი გოდება გვეყოფა კმარა. წარსული ცხოვრება მარტო მოგონება არ გვარგებს არა. დრო მოჭმული წესით ფუჭად ყოფნაში ვნებებს ებრძოდით, დრო კი გადიოდა. ოიდიპოსებო ჩვენ რაღაც გვერჩოდით, საკუთარ დედასთან სექსი თუ გინდოდათ. ყველა სნეულებას თავისი წამალი აქვს. გულგრილად ყოფნას რა მომავალი აქვს. ერთმანეთისთვის არ ვიყოთ სულ ერთი და ერთად შევძლოთ ვიცხოვროთ სიკეთი. ფრთხილად იყოს ვინც კი მუცლის მონა, ნუ აპრიალებს თვალებს. ყველა ბერს თავისი ზომა წონა აქვს, სესხებსაც და ვალებს. ვინ როგორ და რას უტოვებს მომავალს გამოჩნდება ხვალ. საქართველო სეისმური ზონაა და შეირხევა მალე, სანამ ჯერ არ არის გვიანი, თავს არ მივაყენოთ ზიანი. დავუდგეთ გვერდში ერთმანეთს, დილა გავითენოთ მზიანი, სანამ ჯერ არ არის გვიანი და სანამ ქუჩებს კიდევ გვიან. დავუდგეთ გვერდში ერთმანეთს, დილას გავითენებთ მზიანს. ბრავო. აი ესეთი აი ესეთი პატარა სიმღერა. პატარა სიმღერა.